Sirene mi radi, se ti deve arrivare, a parola ci ha più di me. Ah, non ti deve arrivare. Ti deve arrivare perché non sai se ti deve arrivare. Non so, ti deve arrivare. Se ne sa, ma la media di sinistra. Ma abbiamo voluto usare lì. A se vi arrivi, se ha salvo. Non mi so che non mi sei contato. Mi ha dato la parola, perché se io sono lì, mi sono lì, Ozdar vashim, Mariama bibs kumare dghesas taulzet, ardeba marula, da ara maro marto marula, eks sakheobashi tardeba tskhnosobis eks sakheobashi fondizeba, chejibrebitobis printsipis ikneba, da darzonebuli var rom chveni maqorebeli da kushematki vari karg fondizebas დაესწრება ასევე იქნება სხვადასხვა ფოლკლორული ანსამბლები წარსგებიან ასევე სახალხო მომთხმელები და ასე შემდეგ ძალიან დიდი ღონისძიება იქნება საინტერესო ღონისძიება სოფელ ერგეტაში და ასევე ჩვენი ხადაჭერა გამეხატება იმაში რომ ჩვენი გუბერნიის ხელმძღვანელობით პატრონაჟდება ეს ღონისძიება ასე ფართო მასშტაბური ასევე დაწესდა სხვადასხვა პრიზები დააწესა გუბერნატორმა პრიზი წინას არ მინდა ახლა ყველაფერი და გავაჟღო და ძალიან საინტერესო საღამო იქნება და მეპატიჟებით ყველას როგორც მონაწილეებს ასე უბრალოდ სტუმრებს რომ მეტი ხმა გავრცელდეს ამ ყველაფერზე და უფრო მასშტაბური იყოს შემდეგისთვის ძალიან კარგ სანახაობას გპირდებით ამ წლისთვის გპირდებით ამას და თქვენი დახმარებით ალბათ ვინც მოგზანდება მათზე მაქვს საუბარი კიდევ უფრო საინტერესო გახდება ეს სპორტი და ალბათ უფრო მაღალ დონეზე ჩატარდება შემდეგ წლებში. დიდი ხანია სპორტი ტარდება, ვარ ტრადიციული. ეს წინა წლებში დაახლოებით მე-3 წელია უკვე რა სტარდება ჩვენთან სოფელ ერგეტაში. აქამდე იყო სოფელ ორულში. იქამდე იგებდნენ ისინი, მაგრამ სანამ ორულში იქნებოდა, მანამდე ერგეტაში იყო. ანუ საწყისი ამ სპორტს აქედან აქვს აღებული. და წელსაც ვინც გამოიმარჯვებს მოგებული სოფელში გადაინაცვლებს ეს სპორტი მარულა.